Գյուցած վիրա դրես հատգոմիս դրես դա ճարիս տապանիսեմիս գրիս դասածգիս մախլուբուլ գազոգ է բադիդի մարխիսը դա եկլիսիը գախսեն ես չէր ում ծխոն է բիսը դիտավութիլ է բելիա բիրովիկշի կեշմետի սարձնոյ է բա այդողած պիրվել կվիրաս Ջեն դրեսալտ մարտոս Ջեյմս Ջեշմետի մարտոս Սարդնոյբիս Ջեյմս Ջեյմս Ձլևիսա Թիթ Բարբորտա Ձեդա Ջեյմս Դացիմուս Համկարոսը Ռոգոր Ջեյմս Արա վինմես դատքունիս Պիզիկուրատ Արամետ Միուխեդավատ Ցոդուեբիսա Սիմատնի Ջեշմետիս Կամարջուեբաս Ջեյմոպտ Ուղոս նատքամիա Սախարեբաշի Նաթելի բնելսաշնա չանս դա բնելի մաս վերեցիա Այս արի Սոտ Ձեյի մարդադովսո բնելի մաս վերեցիա Իս բնելսի անաթեպս Դա Ուգրամ Ես ձալա Սատմոյբիսա միս ճշմարիտ սատմոսը միս մադլմոսիլ է բաշիա, մադլիս մոնցեմ էլ ուպալի է, չյանի դա տոմ մի օր է գիրած չյան ուղսեն էրտ, իդա իր մամաս է կրսիսա, իրոլ պալամաս, ումդ գաշակ ոտևորը իղվածա, միսատիսո Հայաբրի մադլիս մոգհետեպա հեղանազե, խոլոտ մոցկուլ էպան ձալիս հետվիս էի խիլես, դա ումրալեսը ադամինսա վերխետավս, մագրամ մադլի մոգհետեպս, դա մադլիս մոգհետյա շեսատլ է բելիա, ես մետրից մենիտ մոգհետեպից, ա բորոտի։ Համետո կետիրի սակմ է մամխիլ է բելի է բորոտի, սադա ձլևելի է բորոտի պասը։ Սիխվարուլից տա մոտմին է բիտաս իմ դաբլիտ, ձլևելի է պարտավան է բազը, նիդեպիս մոգվար է բազը, պատի մոգվար է բազը։ Համետո իրտվա դա իմ ծոդուբիսաց իլ մի գեպա միտևեպիսա։ ծոդուբիս ումերից ամք է կանազե դա տախտա մաս, դա հետին անդեգեպոդա, էպտոդա, սիլովդաց տունեպաս, բոլոս գայի միտես մոշակ լավատ, մագրամ ակացու պալմա ուտխրա դերտխովը շեև է ձա, մամը ու մի ուտև է, արիցյան ասայքմանը։ Դա այս տորետ չյնտիսարի մագալիթի ջվարիստ վիրթիսա։ Համտոնս եկլիսիմ դատ, ես ասվոր մեսամեկ վիրաս ջվարիստ ապանիս ծեմը, որոմ ույլ ադամիան ստավուսի Հիսացուն դա իղոշ եմ մոցապ է, այղոշ ջուարի թույսի դա շեմում եսմ է, Հիսացուն դա, հետա թուպալի առայս առայի ձուլևս, գինատորը շեմում իդեք, գինատորը ես գաք էտ է առա, Հիսաց գին դա թվում, իղոշ եմ մոցապ է, բաչենա չեն ես մագալիթի, տամդաբլովիսը, մոտվինեպիսը, միտևեպիսը, ծխալովիսը, դա բորոտևիս սիրսիկերթիս միգեպիսը, դա այս թիտոս տավիսի ջուարի ակս, ժոգս տավիսի ծոդեպթան, տավիսի ծոդեպթան բրդոլիս
და ყველა მხრიდან ხედავთ რომ არის შემოტევები, რათა ამ ბრძოლაში გავწყინდეს ნათელი ქრისტესი, ჩვენში მოქმედებს. მადლმოსილება, რომელიც ეძლევა ერთმანეთ ქრისტიანებს. ამიტომაც ეკლესია მოგვიტოდებს, რომ ეს კვირა ჯვრის თაყვანისცემისა, რათა უფრის ჯვარს ჩვენ ხსნელს და მძლეველს ბოროტებაზე თაყვანისცემთ და ძალა მოგვცეს საკუთარი ჯვარის ტვირთვისა ქვეყანაზე, რომ ეს ჯვარის ტვირთვა ითხოვს ჩვენგან მოთმინებასაც, გულისხმიერებასაც, დიდსულოვნებასაც, სიმართლეს და სიწმინდეს და საკუთარ ცოდნა ბრძოლისა და სხვების ცოდვის მიტევებისა. ეს ჯვარი უფლის საგიდო თქვენ ზაზე, რათა შეძლოთ საკუთარ ჯვარის ტვირთვა და იწოდოთ მოწაფე ქრისტესი, როგორც უფალმა თქვა: უარყავი თავი შენი და შემომიდე ქმე. და საოცარი სიტყვა არის, რომ ისაც უნდა ცხონებაო, ცხოვრება ის წარიწყვეცო, თავისუმსო. ხოლო ვინც წარიწყვეცო, ისაც ცხონდება, აცხონებსო. აი, წარწმედა ორმაგი არის, ორნაირი, უბრალოდ ორნაირი. ერთი თუ ჩვენ ავყვებით ჩვენ ნებებს და გონია, რომ ნებების დაკმაყოფილებით ჩვენ გავიხარებთ ამ ქვეყანას, მაგრამ მაშინ კარგავთ იმ ქვეყანას და ამ ქვეყანაზე ჩვენ დაგხვდება მრავალი განსაცდელი იმ ცოდების წილად მოგვევლინება. და არის წარწმედა ამა სოფლისათვის, რათა ვინცო წარწმედს შული თვისიო, აცხონოს იგი. როდესაც ჩვენ სოფლისაგან ვითმენთ დევნასა თუ სამართლობასა ისწამებასა და ბოროტის წილ სიკეთით მივაგებთ, ანუ თითქოს ამ სოფლის გაგებით ჩვენ თითქოს ვართ და ჩაგრულები, ანუ შეურაცხყოფ დამცირებულნი, მაგრამ ღვთის მადლით გავწყინებულნი და ცხონებისად გამზადებულნი. აი ეს საოცარი სიტყვა მაცხოვრისა, რომ ჩვენი არის არჩევანი, რას გულისხმობ ჩვენ წარწმედაში, ცოდებში ჩაფლას თუ პირიქით მიუხედავად იმისა, გარშემო მოქმედი ცოდებისა, ვიცით უცხონი ვიყოთ ამას სოფლისათვის. როგორც უნდა თქვა, მე სულელნი ამ სოფლისათვისო, უძდურნი ამ სოფლისათვისო და თითქოს სოფლისაგან და ჩაგრულნი, მაგრამ ძლეველნი სოფლისა. თვა მიყვებით იმ ნათელს, რომელიც ჩანს ბნელშინა და ბნელი მას ვერ ეწია. ეს ნათელი ქრისტესი თქვენი ჯვარის თვითით იათეთ ცხოვრების გზას და ძალას გადლებდეთ ცხონებისა და საუკუნო ცხოვრებისა. მეთა დაგუთოთ.